წყალი, არც კიბე, ვაფშე რაზე მოდიოდნენ? არ მომკლა მეთქი ნინო. ფული მაქვს მისაცემი და ფული სუმკაში არ არის ნინო. მეხმარე ნინო მეთქი. და ფული საიდან როგორ გაქრა? ჩიტმა წაიღო? ჰაერმა? ეს კარი ჩაკეტილი იყო. წინა კარები ჩაკეტილი იყო. უკანა ღია იყო. მეტი რა მოხდა? როგორ? რა მოქმედებაა, რა ვითარებაა? როგორ შეიძლება 78 წლის ქალი გააუპატიურო, როცა ამდენი ქალები გასაუპატიურებლები არიან? მეორე დღეს უნდა შეესწრო და დაგვხვდა რას უგვილო, ვა. ვერც სასწრაფო ვერ ამოვიდა, ვერ ამოვიყვანეთ და ვერც მიცვალებული გადაგვივარდა და This land. Why do they do that? Medvedev told them to go away. ვიცი? ვიცი? მითხარი. არ გეტყვით. ვაიმე. ოღონდ რა. პირდაპირ გვარამია უყურეთო ესო. ცხოვრობთ რომ მითხრათ, ანუ ვინმე ხომ არ მოკლეს, ან ვინმე ხომ არ მოტყრეს. თეთრი მწერები მე არ ვიცი რა ეშვა. ახლა სახელი და გვარი არ ვიცი მისი ძველი ცხვირი. იყო ვითომ გადაშენდა და ახლა სასცხა გივიარე გულავობენ კიდე.